გასაკვირველად უყვარს ქართველ ხალხს ქეიფი და მოსვენება. ნემეცების კოლონიით მუშტაიდისაკენ რომ მიდიხარ, თითქმის ყოველ ნაბიჯზე ხედავ ბაღებს, დუქნებს თუ სამიკიტნოებს, სადაც უანგარიშო ხალხი დამსხდარა და ქეიფობს. ყველგან სიმღერა და ზურნა, ყველგან ღვინისმა და ფულების ფანტოა. ეს მოქეიფე და ფულის ფლანგავი ხალხი მდიდრები, უსაქმო ხალხი კი არ არის. ესენი არიან ხელოსნები, წვრილი ვაჭრები, შრომელი ნაწილი თბილისის მცხოვრებლებისა. მე-19 საუკუნის ბოლო მეოთხედში თბილისში სამიკიტნოები მრავლად იყო. ძველი თბილისელი მხატვრების გაფორმებულ, ორიგინალური დასახელებების დაწესებულებებში მიკიტნები მაგარ სასმელს, ღვინოს და ღვინის შესატანებელსაც ყიდდნენ. ქალაქის სამიკიტნოებში უცხო არც აყალმაყალი, ჩხუბი, ხანჯლების ტრიალი, სროლა, ყომარბაზობა და მიკიტანთა მხრიდან დამნაშავეთა, აჩაღად გავარდნილთა და ციხიდან გაქცეულთა შეფარება და დამალვაყოფილა. საერთოდაც, ტფილისელი მიკიტან მედუქნეები თავისებური ხალხი უნდა ყოფილიყვნენ. მით უფრო ნაყარაჩოღლარი მედუქნეები, ხშირად თავზე ხელაღებულ, დამტყბელ კაცებად რომ ჩანდნენ. მათ შორის მოიძებნებოდნენ ისეთებიც, გაჭირვებულ ხალხს მეგობრად რომ მოევლინებოდნენ და თავისი კარგი კაცობით მთელ ქალაქში გაითქვამდნენ სახელს. ტფილისში ასეთ კაცად იცნობდნენ აბრაგუნე იაკობას, მიკიტანს, ამ სფეროს ნამდვილ ვარსკვლავს. დიდუბისკენ რომ ჰქონდა დუქანი, სადაც ქეიფი არავის წყინდებოდა, არც ფულიანს და არც უფულოს. აბრაგუნეზე ამბობდნენ, ეს გულგახსნილი, პურადი კაცი ღვინითა და სასმლით სინდისიერად ვაჭრობდაო. ქალაქში არავის ახსოვდა მისი ურიგობა, თუ ძუნწობა, პირიქით. ბევრი გაჭირვებული ამკეთილი კაცის ხელით ცხოვრობდა. ენა მოსწრებული ხუმარა, ყველაფერთან ერთად ოხუნჯობით განთქმული აბრაგუნე, განსაკუთრებით უყვარდა ტფილისის დაბალ ხალხს. როგორც იოსებ გრიშაშვილი ძველი ტფილისის ლიტერატურულ ბოჰემაში წერს, აბრაგუნე ქალაქში 14 ფაეტონით ქეიფობდა. თუმცა როგორი გასაკვირიც არ უნდა იყოს, ასეთ კაც მტრებიც ხოლია. აგვისტოს ერთ ცხელღამეს, ყველასათვის მოულოდნელად, აბრაგუნე იაკობა თავისავე დუქანში ხანჯლით დაუჭრია მიარღნეს. აბრაგუნეს ცხედარი 18 აგვისტოს გაუსვენებიათ და მიუხედავად იმისა, რომ მიკიტანი იაკობა არც საზოგადო მოღვაწე ყოფილა და არც ქალაქის მაღალ საზოგადოებას ეკუთვნოდა, მის დაკრძალვაზე აუარება ხალხს მოუყრია თავი. ხალხში ტევა არ იყო, რიცხვი გაუგებარი, ეცილებოდა ზიდვას უცხო თუ მეგობარი. ამბის უჩვეულობისა და პროცესის მასშტაბურობის გათვალისწინებით, აბრაგუნეს დაკრძალვა არც იმდროინდელ ქართულ პრესას გამორჩენია. თბილისის მოქეიფე ხალხმა დიდი სამბით დაასაფლავეს კინტო აბრაგუნე. ქალაქში ძვირად შეხვდებით ვისმეს, რომ აბრაგუნეს სახელი არ გაეგონოს. ამ სახელს ბევრი გაუტყუილებია დიდუბისაკენ, სადაც აბრაგუნეს ჰქონდა დუქანი. ძმაბიჭები ერთობ დაღონებულები მიხვებოდნენ გულუხ მასპინძელს, რომელიც ხშირად მასპინძლობისათვის არათუ არას ართმევდა, ცუდად დარჩენილებს პირიქით აჭმევდა, ასმევდა და ჯიბის გროშებსაც აძლევდა ხოლმე. წერდა გაზეთი დროება. ასე გასრულებულა ნამდვილი თბილისური ბოჰემის, აბრაგუნე იაკობას ცხოვრება. ცხოვრება კაცისა, რომელიც ერთ დროს ქალაქში 14 ფაეტონით ქეიფობდა.